Дмитрий Шашкини, омбудсмен из Ангариши, Лапан Хурис операция стан დაკავშირებულ პუნქტებს აკრიტიკებს. Თავდაცვის ყოფილი министрис აზრით დაუშვებელია იმის თქმა, რომ спецоперация провокация იყო. Дмитрий Шашкинმა, რომელიც იმ დროს თავდაცვის министрი იყო, დეტალურად აღწერა, თუ რა მონაწილეობას იღებდა Лапан Хурис операციაში მისი უწყება. Пирадат, როგორც თავდაცვის министрი, ვიღებდი ინფორმაცია სამხედრო დაზვერვისგან, რომ ამ მომენტისთვის რუსეთის მონაკვეთზე იყო მობილიზებული რამდენიმე ბატალიონი, კონკრეტულად იღებდა ერთ-ერთი პოლკი მონაწილეობას მომზადებაში ოპერაციის. რუსეთის ვერტფრენები გადიოდნენ ჩვენი საზღვრის ხაზზე. Საუბარი იმაზე, რომ Лапан Хурис ხეობაში ჩატარებული სპეცოპერაცია იყო პროვოკაცია, რომელიც იყო ორგანიზებული საქართველოს მთავრობის მიერ, ეს არის რუსეთის პოზიციის გამეორება. Რუსეთის პოზიციის, რომელიც მუდმივად არწმუნებდა და ეხლაც არწმუნებს მთელ მსოფლიოს, რომ საქართველო არის ტერორისტების ფარველი.